მოგესალმებით. გუშინ ზუგდიდში შექმნილი ურთულესი ვითარება სხორპლის გარეშე დასრულდა. ეს პირველი რიგი სამოცანა იყო მხოლოდ და რა თქმა უნდა მიღწეული შედეგი, რომ ჩვენი მოქალაქეების სიცოცხლეს და ჯანმრთელობას საფრთხე აღარ ემუქრება მძევლების. ეს პირველი რიგის მხოლოდ ამოცანა. Рад хмаунда, олас каргатунда гуэсмандус ром, шина гасакмита сами истрота, самартал дагцеп система, срула такс, умтавресия муцана, дгэс, эс умдзимец, данашаулыш чамдэни пири, сасрапот, умоклес вадэпши, гос дакаве були. Эс арис, рад хмаунда, дзиритади амуцана, ромозец, дгэс, оператиули самдзебро, мокмедебе бим имдинаре опс, да ромелиц, рад хмаунда, шина гасакмита сами истром, унда шия срулос. Хвела из канониери, инструменты, уплеба, да шисадзлевелба ромелиц, актмат, ამ ბიზნეს მისაღწევად უნდა იყოს გამოყენებული იმისთვის, რომ არ მოხდეს მსგავსი დანაშაულის ჩამდენების მხრიდან ეს უდანაშაულობის და დანაშაულის დაუჯელობის შეგრძნების შემდგომი აღქმაში გაჩენა. ეს არის ძირითადი ამოცანა, რომელზეც შინაგან საქმეთა სამინისტრო დღეს მუშაობს და უნდა გააგრძელოს ამაზე მუშაობა საბოლოო შედეგის მიღწევამდე. Рад შეიძლება ინფექციის შემდგომ გამითარებას მოგხსენებათ, რომ გუშინ ბოლო 24 საათის განმავლობაში მსოფლიოში დამყარდა კიდევ ახალი ანტირეკორდი და 400,000-ზე მეტი ახალი ინფიცირებულია მსოფლიოში და საერთოდ ინფიცირებულების ჩამა გადააჭარბა უკვე 51 მილიონს. ევროპის ბევრ ქვეყანაში დამყარდა ანტირეკორდები და საქართველოშიც ჩვენს ინფიცირების მნიშვნელოვანი ზრდა გვაქვს და ყოველას კარგად უნდა გვესმოდეს, რომ ადაპტაციის და მართვის ეტაპი, რომელზეც ჩვენ დღეს ვიმყოფებით, მოითხოვს მეტ პასუხისგებლობას თითოეული ჩვენგანისგან. მოიხსენებათ, რომ საყოველთაოდ ცნობილია, რამდენად ეფექტიანია ელემენტარული ნიღაბის დარება. დღესაც ჰქონდა ჩვენ საუბარი ეპიდემიოლოგებთან და იმ შემთხვევაში, თუ ჩვენი მოქალაქეების 90% ატარებს პირბადეს ნიღაბს, ინფიცირების გავრცელება 70%-ით მცირდება. ეს არაერთხელ გვითხოვს და კიდევ ერთხელ გავიმეორებთ, რომ გლობალური პანდემიის წინააღმდეგ ვერავინ უფრო ეფექტური ინსტრუმენტი ვერ გამოიგონა, ვიდრე ნიღაბით, სოციალური დისტანცია და ელემენტარული ჰიგიენის წესების დაცვა. ამიტომ ჩვენ ყველამ ერთად უნდა ვიზრუნოთ ერთმანეთზე და დავიცვათ ეს წესები. წინააღმდეგ შემთხვევაში ინფიცირების გავრცელების ზრდა იქნება სწრაფი და მეტ ზიანს მიაყენებს როგორც ჩვენს ეკონომიკას, ასევე ჩვენს მოქალაქეებს. ამიტომ უკეთ უნდა ვიზრუნოთ ერთმანეთზე, მეტი პასუხისმგებლობა გამოვაჩინოთ და პირველ რიგში უნდა ვიზრუნოთ ჩვენს ხანდაზმულ მოხუცებზე. Ამეთუ ისინი არიან პირველ რიგში რისკის ჯგუფში.